მიგები შემდეგ რაიონული კომიტეტის მეგეთ გია ჯვარიძე 34 ხმა, ალბერტ ჯვარიძე 29 ხმა, მანუჭარ ველიჯანაშვილი 22 ხმა, გიორგი ბერიძე 18 ხმა, გურამ გავაშელი 17 ხმა, მამუყა დიასამიძე 17 ხმა. ეს არის საუკეთესო მქონე 6 ადამიანი, რომელიც არჩეული იქნა კომიტეტში. დანარჩენებს აქვს 16 ხმა და სამწუხაროდ 11 ხმა გადავა. სარევიზიო კომისია შემდეგი შემადგენს: ზურაბ მელიქიძე 22 ხმა, ამირან ლაზარაშვილი 21 ხმა და სერგო ჯვარიძე 24 ხმა. დანარჩენი მალხაზი და მერაბი 13-14. შემიძლია გითხრათ, რომ აი ეს ვინც დავასახელი არიან რაიონული ორგანიზაციის, ასპინძის რაიონული ორგანიზაციის რაიონული კომიტეტის წევრები და სარევიზიო კომისიის შემდეგ. ეხლა კომიტეტი შეიკრიბოს, 6 კაცი და ერთ-ერთი თავმჯდომარე. თავმჯდომარე თქვენ თვითონ უნდა აიქვიოს. მაგ არ არის ფარული კეჭი სხვა სამომდებლო. შეგიძლია ფარულად, შეგიძლია დღეად. ხო. ეს თქვენი გადასაწყვეტია. მაგ სულ უფლება დაოსახელო. კი ბატონო, კომიტეტმა კი ბატონო ახლა ღია თუ. კი ბატონო. არა, ეს იმ კომიტეტის წევრმა დაოსახელო, მე ვასახელებ გიორგი ჯვარიძეს. სხვა კანდიდატები არის ბატონო, ხო? დაოსახელოს თავმჯდომარე. ამ 6 კაციდან ვინმე ხომარსურს კიდე კეჭი იღაროს თავმჯდომარეობაზე. არა, კაცი და ორი ვარტაპებს საფუჭებს თავმჯდომ მოთმობ. ანუ თარიან ხოთ ვინც ხართ კომიტეტის წევრები, აწიეთ ხელი, ვინახართ თანახმარომ. აი, გიორგი, ხარ, გიორგი. არჩევნები. მეშვიდე იქნება ახალგაზრდა. სარევიზიო უნდა აირჩიოს სამ ადამიანმა, უნდა აირჩიოს თავი სამკაცში ერთი თავმჯდომარე. რო აქვთ ხომ ზურაბ მელიქიძე, ამირა ლაზარაშვილი, სერგო ჯვარიძე. სადახარ თავა ბიჭებო. ადი, ზურაბ. სერგო ძია, სერგო სად არის? ბატონო სერგო. ამ სამიდან ერთი. ახლა სამკაცში ლაზარაშვილი. კი ბატონო. ესე დაკომპლექტებულია. დანარჩენი ახლა დიდი მადლობა. მე ძალიან გილოცავ ჯერ ესეთი ორგანიზაციის დაფუძნებას, კომიტეტის არჩევას და რასაკვირველია თავმჯდომარის არჩევას. და წარმატებებს ისურვებ. დანარჩენი მე იმედი მაქვს, რომ კიხართ აქ 53 კაცი, მაგრამ მომავალ წელს 153. ну просто искренне кажется чей пантимаш да и там гендерный баба